Sakartvelos saxalxo damtsveli Levan Yoseliani Goris munitsipalitetis saokupatsio khastam debare soplebshi Jariashensa da Kveshchi imqopeboda sadats adgilobriv mosakhleoba shekhvda da ik arsebul vitarebas gaetsno adgilobrivebis tkmit kulav gertseldeba ukanono egret tsodebuli borderizatsiis faktebi amastan khazi gausves sasoplo sameurneo savarkulebis damushavebistvis damkhmare sashualebebis naklebobas rogors gamoikveta soplebshi araris aptiaki ambulatoriebi ki saqiroebs reabilitatsias Xolo shida gzebi mosatsesrigebelia. Levan Yoselianis tkmit aset rtul adgilebshi mokalakeebs khelisuplebis meti dakhmareba da khelshetsqoba sjirdebat. Me chamovedi sofel Jariashenshi, romelits gansakutrebulia im khriv ro ori mkhridan akravs saokupatsio khazi, chdilotitanats da dasavletitanats. Amitom gansakutrebuli quradgeba sjirdeba am sofels mat akt mat choris საძოვარი მიწის პრობლემა, რომელიც ასე ვთქვათ, სადაო არის მისი საზღვრები და გთხოვეს რომ ამ საკითხში დავეხმაროთ, სხვა პრობლემები გამოიკვეთა, რაც დაკავშირებული არის ინფრასტრუქტურულ პრობლემებთან და ასე შემდეგ. და მიმაჩნია რომ მოსახლეობას, ადამიანებს, ვინც ცხოვრობენ განსაკუთრებით ასეთ ადგილებში, მეტი ყურადღება და მეტი ძალისხმევა ესაჭირება ხელისუფლების მხრიდან. Ამ ადამიანებს გარდა უსაფრთხოების ნაწილისა, სჭირდება ყოველდღიურ ცხოვრებაში დახმარება, ყოველდღიურ ცხოვრებაში ხელშეწყობა და ამიტომ მე როგორც სახალხოდამცველი ვთქვით რომ ჩავიდე იქ, სადაც არის ასეთი პრობლემები და მივიპყრო მათ შორის მედიის ყურადღება იმისთვის რომ ეს ყველაფერი გაშუქო. ადგილობრივების თქმით, მათთვის განსაკუთრებულ პრობლემას ოკუპაციის გამო დაკარგული მიწის ნაკვეთები და საძოვრები წარმოადგენს. სოფელს გვაწუხებს ერთი რამ. ტერიტორია წაღებული, ოკუპირებულია. იმ ტერიტორიის დაბრუნება გვინდა, მაგრამ ვინ დაგვიბრუნებს? იქით გადავალ, დაგვიჭერენ, წავიყვანენ. შემოსავალი რა გვაქვს, რაც კარმი, საკარმი და მონაკვეთი ჰქონდა, ეგ გვაქვს. Sakmarisiye. Akit. Sakmarisiye. Halas zogis tis. Sakmarisiye çamuk ide bolivar pensiyas. Gata sebe bitsi kocham ya ildarız. Ki ki. Ne yolla çamizma. Tayi konuş madem. Tivas tibanda. Tavisimuşin. Bugün de sadece tayi konuş. და ნაცემი ნაცემი შეყო და რა ვიცი ჩვენ ნაკვეთები დანაწილებული იყო და ის რუსებმა რო გათხარეს ის რაღაც ისა იქით მოყვა დღესვე სახალხო დამცველი შეხვდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის ოფისის წარმომადგენლებს